ღიშო დაბრუნდა პირდაპირ ეთერში და ეს არაჩვეულებრივი სერვისი, რომელსაც უკვე 112 გვთავაზობს 27 მარტიდან სმენადაქვეითებულებს და პრო ადამიანებს უკვე საშუალება აქვთ, რომ ყოველგვარი პრობლემის გარეშე შეტყობინება მიაწვდინონ ადრესატამდე, ხო? მე მინდა მივესალმო ჩვენ სტუმრებს. მოგესალმებით, გიორგი ბიჭაშვილი, 112-ის დირექტორი და ქალბატონი ესმა, რომელიც გვეხმარება დღეს თარგმანში. და სწორედ ასე დაეხმარება ხომ ადამიანებს, რომელსაც საშუალება მიეცათ უკვე, რომ დახმარების გარეშე გასაჭირის ჟამს დარეკონ ან მოკლე ტექსტური შეტყობინება გააგზავნონ და შეტყობინება დატოვონ. მადლობა აი ამ სერვისისთვის პირველ რიგში. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ზუსტად ასეთი ენდით ჩვენი 112-ის თანამშრომლები ჩვენ მივიღეთ სპეციალურ ეს ვთქვათ კადრი ამისთვის, რომ ასეთი ზარების შემთხვევაში ჩვენი ოპერატორები მათ დაელაპარაკონ და აუხსნენ, თუ დავუშვათ მათ რაიმე დახმარება ჭირდებათ, გამოკითხონ ზუსტად, მე შემდეგ ამის რეგისტრაცია მოხდეს და გაგზავნა შესაბამისი უწყებებთან, რომ ისინი სწრაფად მივიდნენ და აეხმარნენ. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ 112 ეს არის გადაუდებელი დახმარების ერთიანი საგანგებო ნომერი, რომელიც მოქმედებს მთელი ევროპის მასშტაბით. 18 ქვეყანაში თუ არ ვწდები ხო? არა, პირველ რიგში ჯერ 112-ის თემას აღვხსნი, რომ მოქმედებს ყველა ევროპულ ქვეყანაში თითქმის, სადაც ხდება გამოძახება იგი საპატრულო პოლიციის, სახანძრო სამშვიდობო სამსახურის, ასევე სასახლო სამსახურის. კი, ჩვენთან უფრო მეტი ჭარბობს, რა თქმა უნდა, სამედიცინო ხასიათის ზარები და ამ კუთხით 112 ახორციელებს და სხვადასხვა ესე რომ ვთქვათ არხების დანერგვას, რათა უფრო ყველასთვის ყოფილიყო 112, ყველასთვის ხელმისაწვდომი ყოფილიყო 112. ამისთვის ჩვენ ვახორციელებთ სხვადასხვა პროექტებს ამ შესახებ ტელემაყურებელსაც ხშირად ჰქონდა გადაცემები ამასთან დაკავშირებით, მაგრამ უფრო სწორად მინდა აღვნიშნო, რომ ზუსტად ერთ-ერთი აი ამ პროექტის ნაწილი არის დღევანდელი ჩვენ სამი დღის წინ რაც დავანერგეთ დღევანდელი გადაცემა, ზუსტად ამას ემსახურება. ეს არის SMS და ვიდეო ზარის სერვისი, საიდანაც ჩვენ მივიღებთ შეტყობინებებს იმ ადამიანებს, რომელიც შეზღუდულ შესაძლებლობის პირები არიან. აუცილებლობა საიდან გაჩნდა? უბრალოდ ანალოგია ვიღეთ სხვა ქვეყნის, თუ რეალურად ჩვენთან ეს საჭიროა ეს სერვისი? რა თქმა უნდა, ჩვენ ეს იდეა გაჩნდა ერთობლივი მუშაობის შედეგად. ჩვენ ჰქონდა კავშირი, რა თქმა უნდა, ყურთა საზოგადოების წარმომადგენლებთან, ჩვენ საერთაშორისო ურთიერთობების კუთხით ჰქონდა ძალიან ბევრი კონსტატაციები ამ მიმართულებით. ამას ითვალისწინებს, რა თქმა უნდა, ჩვენი ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების დეტალებს აი ამ ნაწილს ითვალისწინებს, რა თქმა უნდა, და აი ამ კონსტატაციის შედეგად ერთობლივად გაჩნდა იდეა, რომ ესეთი კარგი პროექტი შექმნილიყო იმ ხალხისთვის, რომელიც ჩვენ ვერ გავშირდება. და მე მინდა აღვნიშნო, რომ ამ საკითხში ვართ პირველები, იმიტომ რომ ჯერჯერობით არც ერთ სახელმწიფო უწყებას თუ არასახელმწიფო უწყებას არ აქვს ასეთი სერვისი, ამდაგვარი ჯერ არ აქვს და ჩემი აზრით უნდა კონდეს და კარგია, რომ პიონერები ვართ ამ საკითხში და ეს დასაწყისი არის აი ამ თემის, ესე რომ ვთქვა, ეს უფრო მეტად უნდა გაღრმავდეს, იმიტომ რომ აი დღეს მაგალითად რო დაჭირდეს იგივე შეზღუდული შესაძლებლობა ქონდა პირს, აიღოს პასპორტი ან რაღაც, ანუ ხომ გააგებინოს ადამიანს, ხო? ბატონო გიორგი, არის საჭირო ამ სერვისის გარდა? რამდენდა მეკითხა, აი როგორ ხდება დაკავშირება, რომ კონკრეტულად იცოდეს მაყურებელმა, რა კი გვაქვს დღეს საშუალება, რომ ეთარგმნება? დიახ, პირველ რიგში, ანუ ეს არ უნდა მოხდეს რეგისტრაცია. რეგისტრაციის შესახებ ჩვენ უკვე ვიწყებთ ფართო საინფორმაციო კამპანიას. ხა დღეს მაგალითად ჩვენი თანამშრომლები იმყოფებიან უკვე რეგიონებში, გასვლითი ტურები არსებობს უკვე, დასაწყისი ამისი, და მოახდენენ ესე რომ ვთქვათ ხალხის უფრო მეტ ინფორმირებულობას, საიდან როგორ უნდა მოხდეს ამის რეგისტრაცია. ჩვენ ვებგვერდზე გვაქვს სპეციალური სარეგისტრაციო ფორმა, ანუ შევავსოთ. ხო, ნუ თვითონ რა თქმა უნდა, როდესაც სამი დღისე ჩვენ პრეზენტაცია გამომართეთ ჰოლიდენში, იქ ზუსტად ერთ-ერთ ამ სპენდაკოითებულ და ყურთა კავშირის ესე რომ ვთქვათ ხელმძღვანელი ვინც არის, თვითონ მან მოახდინა პირველი რეგისტრაცია ამ ხელმძღვანელი, მან მოახდინა თვითონ ამის თვითონ მოახდინა რეგისტრაცია, რა თქმა უნდა, ჩვენი თანამშრომლების დახმარებით. და მე მინდა აღვნიშნო, რომ ეს რა თქმა უნდა დევს სარეგისტრაციო ფორმა ჩვენს ვებგვერდზე, www.112.g. ესე მარტივად მე დავდებ ჩვენს. მარტივად დევს უკვე ჩვენს, ესე რა თქმა უნდა, ამ გვერდზე დევს ეს სარეგისტრაციო ფორმა, შეუძლიათ ნებისმიერს უკვე შევიდეს და მარტივად დაარეგისტროს
მისი ახლობელი ან თვითონ დარეგისტრირდეს ამ მიმართულებით. აი მერე როგორ ხდება ამ შეტყობინების გადაცემა? ვის გადაეცემა შეტყობინება? შეტყობინებას უშუალოდ იღებს ჩვენი ოპერატორი, ვინც ესე რომ ვთქვათ არის აი ენის მცოდნე, სპეციალური ოპერატორები. ოპერატორები არიან, რომელსაც აქვს შესაძლებელი აქტიულობა, ტექნიკა და უკვე იღებს ამ შეტყობინებას პირდაპირ, ესე რომ ვთქვათ აი და მათი გადამზადება მოხდა ალბათ სპეციალური ოპერატორები, რომლებიც იღებენ ამ შეტყობინებას. რა თქმა უნდა, მათი ტრეინინგები მოხდა. თვითმთლიანად ეს პროექტი თვალისწინებდა თავიდან ბოლომდე მათ ტრეინინგს, ჩვენ თანამშრომლების ტრეინინგს ამ გატესტვას, აი ამ ყველა თავიდან ბოლომდე შეტყობინების მიღებიდან ბრიგადის გადაცემამდე აბსოლუტურად ყველა ამ დეტალს თვალისწინებდა და მე მინდა აქვე ზუსტად ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო გაეროს მხარდაჭერისთვის და შვედეთის მთავრობას. მათი მხარდაჭერის გარეშე პროექტი ასე წარმატებული ვერ იქნებოდა, მათ განახორციელა ზუსტად დაფინანსება ამ პროექტის და მე მინდა მადლობა გადავუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინ ჩართული იყო ამ პროცესში. ჩვენ ესე რომ ვთქვათ კონსტატაციები ჰქონდა საქართველოს მთავრობის წევრებთან, მინდა მადლობა გადავუხადო შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩვენს ესე რომ ვთქვათ ხელმძღვანელის მხარდაჭერისათვის და ესე რომ ვთქვათ სახალხო დამცველის ოფისთან ჰქონდა ჩვენ ამასთან დაკავშირებული კონსტატაციები და ყველა ამ პირს და ყველა თანამშრომელს, ვინ ჩართული იყო ამ პროექტში, მინდა რომ მადლობა გადავუხადო. ერთი კითხვა მაქვს, ესეთი სერვისი მოკლე ტექსტური შეტყობინება და ვიდეო ზარი მხოლოდ სამ ქვეყანაშია. თქვენ რაღაცა დაკვირდებოდით იმას, ანალოგი ის არის თუ რაღაცა ჩვენ ახალი გვაქვს, რომელიც ჯერ სხვა ქვეყანაში არ არსებობს? მე ამასთან დაკავშირებით ძალიან კარგი შეკითხვა არის, მინდა აღვნიშნო, რომ დაახლოებით ესე რომ ვთქვათ 18 ქვეყანაში არსებობს SMS შეტყობინების სერვისი, ხოლო 6 ქვეყანაში არსებობს ვიდეო ზარის სერვისი, ხოლო აქ ორივე ერთად არსებობს სულ სამ ქვეყანაში არსებობს, ეს იყო საფრანგეთი, ჩეხეთი, მალტა და შეუერთდა საქართველოს. ანუ ხო, მეოთხე, რომელიც ორივე სერვისი ერთად ამოქმედდა, როგორც SMS შეტყობინება, ასევე ვიდეო ზარის სერვისი. თავდაპირველ ეტაპზე ჩვენ ვფიქრობდით, რომ უფრო მეტად ანუ SMS სერვისის აი ამ კუთხით წავსულიყავით, თუმცა მე აი ამ ადამიანებთან კონსტატაციის და ჩართულობის შედეგად, აი ამიტომ აქვს მნიშვნელობა ამ ხალხთან კონსტატაციას და ჩართულობას, რომ ჩვენ გამოვკვეთეთ, რომ აი ეს საჭიროებაც, ვიდეო ზარის საჭიროება უფრო მეტად იყო კიდე ვიდრე უფრო სერვისის SMS სერვისის ესე რომ ვთქვათ გაკეთება და ამ მიმართულებით უკვე წავედით და გამოვკვეთეთ. ერთი კითხვა მაქვს, ახლა მე რო ავიღო დავრეკო 112-ში, თუ დარეგისტრირებული არ ვარ, მე ზარს ვერ გავაკეთებ, ვიდეო ზარს ვერ გავაკეთებ. რეგისტრაციამ გავლენა მქონდა პირებს, იმიტომ რომ ეს ეხება მხოლოდ ხოლ შეზღუდულ შესანიშნავ 27-ში იყო ის სწორედ ის დღე, როდესაც უკვე დარეგისტრირდა ადამიანების რაღაც კონკრეტული რაოდენობა. შემოვიდა თუ არა უკვე აი ესეთი ზარი ან SMS-ი გასაჭირის შესახებ? ჯერჯერობით ამ წუთას არ მიგვიღია, თუმცა რეგისტრაცია გაიარა უკვე დაახლოებით 50 ადამიან პირმა ან სამ დღეში დაახლოებით და კიდე მიდის საინფორმაციო კამპანია და მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ის ადამიანი გაივლის რეგისტრაციას, რომელიც არის შეზღუდულ შესანიშნავ ქონე. მე კიდევ ერთხელ მიმართო მოსახლეობას, თუ ყავთ ოჯახის წევრი ასეთი ან ახლობელი, შევძანდით www.112.g, იქ გაიარეთ ძალიან მარტივი რეგისტრაცია და იმ წუთიდან თქვენ ნებისმიერ დროს შეგეძლებათ ან ჟესტური ენით დაელაპარაკოთ ადამიანს, ან უბრალოდ გააგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება გასაჭირის შესახებ და თქვენ აუცილებლად უმავე დაგეხმარებიან. ძალიან მნიშვნელოვანი სერვისია ბატონ გიორგი, ალბათ ხო, იმიტომაც გახდა საჭირო ეს, რომ ფაქტიურად წარმოუდგენელი ადამიანმა, რომელსაც არ აქვს ეს საშუალება, მარტო როცა სახლში და რაღაცა უჭირს და დაუკავშირდეს რომელიმე ან სამედიცინო დახმარებას, ან სახანძროს, ან რამეს. დიახ, ამ კუთხით ზუსტად აი მიმართულებით იყო საჭირო ზუსტად ამ კონსტატაციის გავლენა, ჩვენ ქონდა ინფორმაციები იმის შესახებაც, რომ ხშირად ესეთი ადამიანები ვერ გვიკავშირდებოდნენ და იყო ესეთი შემთხვევები, რომ მისი მათი ახლობლები რეკავდნენ, რომ ჭირდებოდათ ესეთ ადამიანებს დახმარება და დღეს მაგალითად მოიხსნა ეს ბარიერი ზუსტად და მართლაც ესე რომ ვთქვათ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები არსებობს, შეზღუდული მქონე გარემო არის და ეს გარემო უნდა მოხსნათ თითოეულმა ჩვენთაგანმა ამ მიმართულებით. ნუ ინფრასტრუქტურასაც თუ მოევლება, არ იქნება ცუდი. ანუ ამ მიმართულებით უკვე ჩვენ არ გვეკუთვნის, უშუალოდ მაგას სხვა უწყებს ეკუთვნით და რა თქმა უნდა ამ შესახებ არის ძალიან ბევრი სამუშაო, ძალიან ბევრი რაღაც გასაკეთებელი და ერთობლივად უნდა გაკეთდეს ეს. მე იმედი მაქვს, რომ ნაბიჯ-ნაბიჯს ნუ მაგალითი აგებ ზანდებით და აიღებს
ძალიან ბევრი უცხება. ერთი კითხვა მაქვს, ჩვენ ნახეთ იქ მოკლე ტექსტურ შეტყობინება ტელეფონით. მე ამისთვის ინტერნეტი მჭირდება, რაღაცა კონკრეტული კიდე სერვისი, თუ მარტო ტელეფონია. იმისთვის საკმარისი რომ მე გავაგზავნო მოკლე ტექსტური შეტყობინება. მოკლე ტექსტური შეტყობინება გავგზავნოთ შემთხვევაში არის მხოლოდ საჭირო რეგისტრაცია და ამისთვისაც რეგისტრაცია თქო, მაგრამ ინტერნეტი არ არის საჭირო, სადაც იჭერს ტელეფონი და მუშაობს პროვაიდერი. ანუ 112-ზე ვაგზავნით ჩვეულებრივად. ჩვეულებრივად 112-ზე გამოაგზავნით, ხოლო ვიდეო ზარის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ინტერნეტი არის საჭირო და ეხა რეგიონებშიც მიმდინარეობს თავრობის მიერ განხორციელებული დაიწყება პროექტი, რომელიც ყველა რეგიონს მოიცავს, რომ ინტერნეტი კავშირი არსებობს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის და აი ამ მიმართულებითაც ძალიან მნიშვნელოვანია ესეთ ხალხს ხელშეწყობა ქონდეს, რომ ინფორმაციულად იყოს დაკავშირებული ყველა ჩვენს და და სხვა უწყებებთან და აი ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ბევრი სამუშაო ჩაიდება, გაკეთდება და აი ესეთ ადამიანებს დავეხმარებით, რაც იქნება საჭირო. ანუ ყველა შემთხვევაში, ხო. ხო, სანამ ინტერნეტი ყველას არ აქვს ამის საშუალება, SMS-ით შეიძლება. ამიტომ უთხრათ კიდევ მაყურებელს, რომ აუცილებელია რომ დარეგისტრირდნენ თქვენ გვერდზე, რათა საშუალება მიეცათ, რომ ვისაც არ აქვს ინტერნეტი და რეგიონებს შეიძლება არ არის ამის საშუალება ყველგან, შეუძლიათ SMS-ით შეატყობინონ 112-ს, თუ რაიმე გაუჭირდებათ. რა თქმა უნდა, ერთი ვიტყვი უბრალოდ დიდი ბოდიშით რო გაწყვეტინებთ, ანუ ჩვენ ეს პროექტი პირველ რიგში SMS სერვისს რაც შეეხება დავიწყოთ, რა თქმა უნდა, შეზღუდულ პირებისთვის, მაგრამ მომავალში ვაპირებთ ფართო მასშტაბიანი გახდეს ყველასთვის, იმიტომ რომ შეიძლება იყოს შემთხვევა ადამიანი მოხდეს, ჩავარდეს ამ შეზღუდულ პირობებში, ესე რომ ვთქვათ, და აქედან გამომდინარე აუცილებელი არის რომ მას ქონდეს ეს შესაძლებლობა, უბრალოდ პირველ რიგში ჯერ აი კარგად გაივლის აი ყველა ამ პროცესს და ამის შემდეგ უკვე ფართო მასშტაბიან, რა თქმა უნდა, გახდება, მაგრამ ჯერჯერობით არის მხოლოდ შეზღუდულ შესაძლო მქონდა პირებისათვის. ძალიან კარგი, მე იმედი მაქვს, რომ მართლა დაიწყებენ ამ ცარგებლობას და დასაქვდება ძალიან ბევრი ადამიანი, ცოტანი არიან, როგორც ვიცი. კი, ჩვენ უკვე დავასაქმეთ ამ შესახებ ადამიანები ჩვენთან უკვე მუშაობენ და ასე რომ ბატონო გიორგი, საქმეს აკეთებთ ერთად. რა შემთხვევაში შეიძლება დარეკოს ადამიანმა 112-ში? მე როგორც ვიცი, ხშირ შემთხვევაში შეიძლება ამინდის გასაგებადაც დარეკოთ. ანუ რაღაცა ცოტა არეული გვაქვს ადამიანებს საჭიროებების მიხედვით. ხო, აი ესეთი სახით ძალიან ბევრი შეტყობინება შემოდის ჩვენთან, ესე რომ ვთქვათ, დღეის განმავლობაში დაახლოებით შემოდის 25000-მდე ზარი. ეს არის ძალიან დიდი ფართო მასშტაბი. აი ესეთ სახის ზარებს ვიღებთ, ჩვენ მუშაობთ ახლა ფართო საინფორმაციო კამპანიას ვიწყებთ იმისთვის, რომ ესე რომ ვთქვათ, შემცირდეს არამიზნობრივი ზარების განხორციელება ჩვენს, ესე რომ ვთქვათ, ცენტრში. ზუსტად რომ ვიცოდეთ რატო ვრეკავთ, ხო? და ზუსტად ეს არის საუბარი იმაზე, რომ როცა გჭირდებათ გამოძახება სასწრაფოსი, საპატრულოსი ან სახანძრო სამშობლო სამსახურს, აი ამ შემთხვევაში დაირეკოს 112. ეს სამი მხოლოდ და არა ამინდის სხვა შემთხვევაში, რაც სამწუხაროა, რომ ესეთი ზარები შემოგდეს და ამის მიმართულებით მუშაობთ, რომ შემცირდეს ესეთი სახის საინფორმაციო. ძალიან კარგი, დიდი იმედი მაქვს, რომ ინფორმაცია მიაღწევს ადრესატამდე, არ დავრეკავთ სხვა შემთხვევაში, დავრეკავთ მხოლოდ სასწრაფოს გამოძახებისას, სახანძროსი და პოლიციის. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. რა ვიცი, დარეგისტრირდი www.112.g და თქვენ ნებისმიერ დროს შეგეძლებათ ან მოკლე ტექსტური შეტყობინების, ან უბრალოდ ვიდეო ზარის გაკეთება. ესახებათ ჯერჯერობით მხოლოდ სმენადაქვეითებულებს და სამწუხაროდ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ძალიან კარგი გამოდგა და კარგი პროექტისაც. მოკლედ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.